მოგესალმებით. მადლობა ზღიხთით რომ მოგწანდით. დღეს გვინდა რომ წარმოგვიდგინოთ თავისუფალი უნივერსიტეტის სამართლის სკოლის ახალი პროგრამა, ეს არის სასერტიფიკატო პროგრამა სისტემის სამართლის პროფესიონალებისათვის. Და ორივე სიტყვით უნდა ვისაც რატომ გადავწყვიტეთ ამ პროგრამის გაკეთება. Შემდეგ დეტალურად უკვე თავად პროგრამის ავტორები ისაუბრებენ და ის ადამიანები, რომლებიც ლექციებს წარმოგვიდგენ ამ პროგრამის პარალელში. Ჩვენ აი დღეს ნაწილ თქვენ გასცნობ სახეზე, იმიტომ რომ დღესაც აქ იყო კონფერენცია სამართლის სწავლების მეთოდოლოგიაში და აი ამ კონფერენციის ძირითადი საკითხი იყო ის, თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის, რომ სამართლის სწავლება იყოს კონცენტრირებული იურისტისათვის აუცილებელი უნარების გამომუშავებაზე. მოგვეხსენება, რომ საქართველოში ტრადიცია იურიდიული განათლების იყო მეტად თეორიულად სამართლის შესწავლის. ამ განათლებით დღესაც საქმიანობას ეწევიან სისხლის სამართლის ადვოკატები, ასევე არიან ახალგაზრდა ადვოკატები და ასევე არიან სტუდენტები, რომლებსაც სასწავლო კურსების ფარგლებში ბევრი ისეთი უნარჩვევა, რომელიც ადვოკატს სჭირდება უბრალოდ პროფესიული წარმატებისათვის, მაგალითად, როგორიც არის სისხლის სამართლის დოკუმენტების წერა, ან როგორიც არის მოწმეებთან მუშაობა, ან როგორიც არის სასამართლოში სიტყვით გამოსვლა. აი ესეთი სპეციფიური უნარები მათ არ უსწავლიათ უნივერსიტეტში. ამიტომ ჩვენ როცა მივხვდით, რომ ამ უნარების წილი პროფესიულ წარმატებაში არის ძალიან დიდი, გადავწყვიტეთ, რომ შეგვეთავაზებინა ამ ადამიანებისთვის ასეთ უნარებზე ორიენტირებული პროგრამა. ამიტომ დიდი პირველ რიგში, იმიტომ რომ ჩვენ თვითონ ვართ დარწმუნებულები, მათ შორის ეს ადამიანები, ვინც აქ შედან, რომ სწორედ ამ უნარებით იქნებიან მომავალი კურსდამთავრებულები უფრო წარმატებულნი, როგორც ადვოკატები, როგორც პროკურორები და რა როლშიც არ უნდა იყოს, შეიძლება როგორც მოსამართლეებიც. ახლა გადავცემ სიტყვას მაშინ ოთო კახიძეს და ოთო მოგიყვებათ უფრო დეტალურად თვითონ პროგრამის შინაარსის შესახებ. მადლობა. დიდი მადლობა ნაცია, მე მიკროფონს არ გამოვიყენებ, საკმაოდ დიდი ტემპი მაქრო, შევესწრები მოგცდეთ ყველას. Მე გახლავარ ოთარ კახიძე. Კონდა პარტიული მემუშავა იუსტიციის სამინისტროში ბოლო სამი წლის განმავლობაში. ჩემს კომპეტენციაში შედიოდა სისხლის სამართლის პოლიტიკის განსაზღვრაში იუსტიციის მინისტრის დახმარება, კერძოდ ლიბერალიზაციის მიმართულებით. Თქვენ მოგეხსენებათ, ვინც პრაქტიკოსები გზანდებით, რომ სისხლის სამართლის პროცესში შემოვიდა ახალი მექანიზმი, ეს არის განრიდების მექანიზმი, განრიდებისა და მედიაციის მექანიზმი, ამუშავდა უფრო ეფექტურად საზოგადოებრივად სასარგებლო შრომა და ეს იყო სწორედ ასე ვთქვათ ჩემი დაფარვის არეალი ჩემს კოლეგებთან ერთად, მათ შორის ანდროგიგაური აქ არის წარმოდგენილი, რომელიც არის ავტორი არაერთი უმნიშვნელოვანესი პროექტისა არასრულწლოვანთა მომსახურების მიმართულებით. პროგრამის საჭიროება, ამგვარი პროგრამის საჭიროება მე დავინახე მაშინ, როდესაც ჩვენ ჩავატარეთ პროკურორებისთვის სამართლებრივი წერის ტრენინგი. და მიუხედავად იმისა, რომ პროკურორების ახალი ნაკადი ყავდა მიღებული კონკურსის წესით, შემოწუდა მათი სხვადასხვა უნარჩვევები, სამწუხაროდ აღმოჩნდა, რომ პროკურორების უდიდესმა ნაწილმა არ იცოდა, თუ როგორ უნდა ჩამოეყალიბებინა ახმოდის ღონისძიების შუამდგომლობა, მაგალითად. როგორ დაეწერა ბრალის დადგენილება ისე, რომ იგი ყოფილიყო გამართული სამართლებრივი დოკუმენტი. და ჩვენ დაგჭირდა მაშინ იუსტიციის სასწავლო ცენტრთან ერთად ძალიან ბევრი შრომა იმისთვის, რომ გაგვეუმჯობესებინა ხარისხი. ის ვერც მიუახლოვოთ იდეალურს, ვინაიდან ამის მიზეზი არისო ისო, თქვა იქ, ანუ გამორჩეულად სუსტი კადრები იყვნენ. ამის მიზეზი იყო ზოგადად იურიდიული განათლების დაბალი დონე, რომელიც ჩვენ სამწუხაროდ ქვეყანაში ჰქონდა. ხა, თავად იურიდიული განათლების დაბალი დონე რატო ჰქონდა და კორუფცია და სხვადასხვა მომენტები ხა არ არის საოცრებელი განვიხილოთ, მაგრამ ფაქტია ის, რომ უნივერსიტეტი დაამთავრა ისე, ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, რომ არ გამივლია სამართლებრივი წერის საგანი.
disciplina, urod, aseti admisabilia. Ar konia chven arts imisashvileba rom sasamartlos tsinashi gamosvla ragat samakris klinikashi chven praktikebi dabrumo, kho? Da is praktikat bolo tsels rats iqo, iqo formaluro, kho chven am shesakhebits. Amitom programis saqiroeba davinakhet ikidan gamomdinare rom dziritera yuridiuli ganatleba koncentrirebulia ragat teoriul tsiaxvlebze da ar izleva im autsilebel tsodnas rats bazarze aris saqiro imisvis rom profesionalma გამოიმუშაოს შესთავაზოს სერვისი, ეფექტური სერვისი კლიენტს და მომხმარებელს. ჩვენი პროგრამას ქვია პროგრამა სისხლის სამართლის პროფესიონალებისთვის. ეს არ არის სტუდენტებისთვის, დამწყები, ასე ვთქვათ, მოყვარულებისთვის. ყველა, ვინც ამ პროგრამას გაივლის, უნდა იყოს უკვე გარდაიცნობიერებული სისხლის სამართალში, სისხლის სამართლის პროცესში, მისთვის სიახლე არ უნდა იყოს საუბარი აკვეთის ღონისძიებაზე, წინასასამართლოს ფორმაზე და დანაშაული ცალკეულ კომპონენტებზე. ჩვენ მიზნად ვისახავთ, რომ გავუღრმავოთ ცოდნა ჩვენს მსმენელებს და ორიენტაცია გვაქვს მხოლოდ პრაქტიკულ საჭიროებებზე. ეხლა ადვოკატის და პროკურორის როლებზე მინდა ცოტა ყურადღება გავამახვილო. ძალიან სამწუხარო, მაგრამ ფაქტია ისიც, რომ პროკურორებს გაცილებით მეტი ყურადღება ექცეოდა სახელმწიფოს მხრიდან, ვიდრე ადვოკატთა კორპუსს. Ეს ნუ ერთის ნუ ბუნებრივია, იმიტომ რომ სახელმწიფო რესურსი არის აკუმულირებული ამ შემთხვევაში და პროკურორებს ჰქონდათ საშუალება რომ ამ რესურსს ესარგებლათ. მე ხა ვიცნობ პროკურორებს, რომლებსაც გავლილი აქვთ 30, 35 ტრენინგი და ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან საინტერესო ტრენინგები და სამწუხაროდ ამდენი ყურადღება მიუხედავად საერთაშორისო ორგანიზაციების ძალისხმევის ადვოკატებს არ ჰქონდათ. Da, კიდევ ერთი მომენტი რაც იყო, ეს გახლავთ ის რომ ამის გამო, ანუ ერთგვარი რაღაც დისბალანსი იყო მხარეებს შორის, იქ არის უამრავი კიდევ კითხვის ნიშანი, რომელსაც პროგრამის განმავლობაში გავუვით, შეჯიბრებითობის პრინციპი, რაში გამოიხატება და პრაქტიკაში რა პრობლემები ჰქონდა და ამ პრობლემების როგორ უნდა გამომკლავდეთ ამ პრობლემებს. იმ შემთხვევაში ადვოკატად მუშაობას გადაწყვეტთ თუ ის თქოს თუ პროკურორის მუშაობას გადაწყვეტთ. Ჩვენ ვთქვით, რომ მსმენელებს ვასწავლოთ ორივე მხარის პერსპექტივა. ორივე მხარის გადმოსახედიდან უნდა დავანახოთ სისხლის სამართალი, რომ ადვოკატმაც იცოდეს პროკურორს რა მოეთხოვება, რა არის მტკიცების პირი და პროკურორმაც იცოდეს რა, ასე ვთქვათ, რა მექანიზმების გამოყენება შეუძლია ადვოკატს მის საწინააღმდეგოდ. ანუ ორივე მხარის პერსპექტივა არის აუცილებელი მისო წარმატებული სისხლის სამართლის პროფესიონალი ყავდეს. პროგრამის ეს ზოგადი აღწერა, რომ გითხრათ, აქ არის უამრავი კომპონენტი და შემდგომ ჩემი კოლეგები ისაუბრებენ თავიანთი კომპეტენციის ფარგლებში, თუ რა ცოდნას გადასცემენ მსმენელებს. ანუ ძირითადად ეს არის სამართლებრივი წერა, რომელშიც ჩვენ ძალიან საინტერესო პროგრამას გამოვიყენებთ, ამაზე დეტალურად მოგახსენებთ. ეს არის სასამართლოს წინაშე ეფექტური გამოსვლა. ჩვენ ვიცით რომ ნაფიცი მსაჯულების სასამართლოს განსჯადობა გაფართოვდა, მოიცვა ყველა ყოფილი საჯარო მოხელე, აი მე თუ სისხლის სამართლებრივ დევნა დავაკავებდები, მაქვს პატივი რომ ნაფიცი მსაჯულები მოითხოვო. ეთიკა და აქ არის საუბარი როგორც საპროკურორო ისე საადვოკატო ეთიკაზე და თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენება. თანამედროვე ტექნოლოგიები არის არამხოლოდ მიმართებს საქმეს, არამედ უფრო ეფექტურს ის ჩვენს მუშაობას, უფრო ეფექტურს ის ჩვენს გამოსვლას, უფრო მეტად დამაჯერებლები შეგვიძლია ვიყოთ თუ ტექნოლოგიებს ვიყენებთ ჩვენი მუშაობის დროს და ამაზე აუცილებლად მოგახსენებ ეპოქის განმავლობაში. საგამოძიება მოქმედებები, როგორც ჩვენ აქ უკვე აღნიშნეთ, არ ვასწავლით საფუძვლებს სამართლის, არ ვასწავლით იმ ყველამ ძალიან კარგად უნდა მოეხსენებოდეს, რას ნიშნავს ჩხრეკა, რას ნიშნავს ამოღება, ამოცნობა თუ საგამოძიებო ექსპერიმენტი. მაგრამ ჩემი კოლეგები, რომლებსაც აქვთ ძალიან დიდი გამოცდილება ამ საგამოძიებო მოქმედებებთან მიმართებაში, გილშელს ხული სხვა პირველი ძებნია, ორზომელსაც, რომელიც ადვოკატადაც მუშაობდა და პროკურორადაც მუშაობდა ახალგაზრდების ასოციაციაში და შემდგომ თავად პროკურატურაში, და აი რა დეტალებია, თქვა აი ფოტოსურათით ამოცნობა რო ტარდება, რა ხრიკებს მიმართავს გამომძიებელი და როგორ უნდა აკონტროლოს ის პროკურორმა,
როგორ მოთხოვდეს პროკურორის საქმეში, ან როგორ უნდა აღმოაჩინოს ხარვეზი ადვოკატმა შესაბამის დოკუმენტში საგამოძიებო მოქმედების მიმდინარეობის დროს. Აქ არის აქ გამოიყენება ან პრაქტიკული სავარჯიშოები, კონკრეტული кейსები, როდესაც ჩატარდა, აი ეს არის ოქმი, აი ეს არის შემთხვევის ადგილის დათვალიერების აღწერა და რა შეცდომები იყო დაშვებული, რას უნდა მივაქციოთ ყურადღება, რომ შემდგომში ჩვენ იგივე შეცდომა არ დავუშვათ, ან თუ ჩვენმა ოპონენტმა დავუშვა შეცდომა ჩვენს არ მოვაჩინოთ. Აი ეს არის საქმის წარმოების პროგრამა, რომელიც მათ შორის ჩემი მონაწილეობით შეიქმნა პროკურატურაში. Ეს არის პროგრამა, რომლის გამოყენებითაც იწყება ყველა სისხლის სამართლის საქმის გამოძიება ქვეყანაში და ხორციელდება სისხლის სამართლებრივი დევნა. Აი რა თქვენ ენაზე ვთქვათ, კარგი ფოკუსი არ არის, მაგრამ დამირწმუნეთ, რომ ძალიან კარგი ხარისხია, თვითონ ეს პროგრამა, თამადაი ხარის პროგრამა. Ეს არის პროგრამა, რომლის გამოყენებითაც დგება შუამდგომობა მაგალითად ახლობის ღონისძიების შეფარდების თაობაზე, რომელიც ელექტრონულად ეგზავნება მოსამართლეს. დგება ბრალის დადგენილება, დგება ყველა პროცესუალური დოკუმენტი. რო აღარ ჩამოვთვალო, ჩვენ 250-ზე მეტი პროცესუალური დოკუმენტი მოვათავსეთ ამ პროგრამაში. ეა ერთი ძალიან საინტერესო თვისება აქვს ამ პროგრამას, რომ ოდესაც თქვენ ერთხელ შეიყვანთ რაღაც ინფორმაციას მასში, მაგალითად დაარეგისტრირებთ ბრალდებს. როდესაც იძახებთ, თქვათ, ბრალის დადგენილებას, ყველა ინფორმაცია ავტომატურად მოაქვს პროგრამას. და თქვენ ამის ხელახლა შეყვანა უკვე აღარ გიწევთ. ანუ ერთხელ რაც პროგრამა შესულია, ყველაფერი ავტომატურად გეტება. ამავე დროს მინდა გითხრათ, რომ ადვოკატებისთვის ეს პროგრამა ძალიან საინტერესო უნდა იყოს, ვინაიდან მიმდინარეობს უკვე იუსტიციის სამინისტროში მუშაობა იმაზე, რომ ადვოკატმაც შუამდგომლობა სასამართლოში გააგზავნოს ელექტრონულად, სააპელაციო საჩივარი გააგზავნოს ელექტრონულად, პროკურორს მტკიცებულებები გაუცვალოს ელექტრონულად და ასე შემდეგ. ანუ ადვოკატებს უნდა გადაეწყონ, ვისაც ამის სურვილი ექნება, რა თქმა უნდა, ეს სავალდებულო არ იქნება, მაგრამ ერთი ნაბიჯით წინ იქნება ის ადვოკატი, ვინც ამ პროგრამას გამოიყენებს და ჩვენ გასწავლით თუ როგორ უნდა გამოიყენოთ ეს პროგრამა ჩვენ თანამშრომლობთ თავად პროკურატურასთან და ისინი საგანმანათლებლო მიზნებისთვის ამ პროგრამის გამოყენების საშუალებას გვაძლევენ. ამიტომ თქვენ იმუშავებთ ბოლო, ასე ვთქვათ, განახლებულ პროგრამაზე, რომელსაც მხოლოდ იმ შემთხვევაში, რომელსაც წვდომაც გეხებათ იმ შემთხვევაში, თუ კი პროკურატურაში დაიწყეთ მუშაობას, ან იუსტიციის სასწავლო ცენტრში გაივლით. ამიტომ ჩვენ ამ შემთხვევაში რაღაც ექსკლუზივებით გთავაზობთ ამ პროგრამის სწავლას. ორი სიტყვა მინდა გითხრათ თავად სწავლის სტრუქტურაზე. როგორ ვისწავლით? 7 საათზე იწყება მეცადინეობა სამუშაო საათებში, ხოლო პირველ საათზე შაბათს. არის ორი სალექციო საათი. სალექციო საათში იგულისხმება ასტრონომიული საათი 65. და სანამ დაიწყება ეს 2 საათიანი მეცადინეობა, მანამდე იქნება გუნდური მუშაობა. გუნდურ მუშაობაში იგულისხმება შემდეგი რამ. პროგრამის მონაწილეებს დავყოფთ ჩვენ 6-8 მსმენელისგან შემდგარ ჯგუფებად და ეს ჯგუფები 30 წუთის განმავლობაში გაივლიან იმ მასალას, რომელიც ლექციაზე შემდგომ ექნებათ მათ მოსასმენი. ერთი მნიშვნელოვანი თავისებურება ჩვენი პროგრამის გახლავთ ის, რომ ჩვენ არ მიგიჩითებთ რაღაც ლიტერატურაზე და აქ არ იქნება რაღაც თეორიული წიახსნები, რომელსაც თქვენ პასიური მსმენელის როლში იქნებით. წინასწარ დაგირიგდებათ ყველა აუცილებელი მასალა. მაგალითად, როდესაც გავივლით საპროცესო შეთანხმებას, თქვენ დაგირიგდებათ ყველა მასალა, რომელიც ეხება საპროცესო შეთანხმებას. ყველა ოქმი, შუამდგომლობა, პრაქტიკული სავარჯიშოები, რომელიც ამას ეხება. შემდგომ გუნდური მუშაობის პროცესში თქვენ ამ მასალას განიხილავთ, მასალის ბოლოსი და მოცემული კითხვები, რომელსაც პასუხი უნდა გაეცეს. და ლექციაზე შემოდიხართ უკვე მომზადებული, ლექციაზე შემოდიხართ უკვე იმისთვის, რომ ეს გავლილი მასალა გუნდში უკვე ლექტორთან ერთად განიხილოთ ყველას მონაწილეობით, ანუ რამ ხელა ჯგუფიც იქნება მთლიანობაში. ეს არის ძალიან ეფექტური, ვინაიდან ერთის მხრივ თქვენ დროს ზოგავს, ვინაიდან არ გიწევთ თქვენ რა სახლში მეცადინეობა და დავალებების სახლში შესრულება, პრაქტიკულად აქვე გაქვთ საშუალება, რომ იმეცადინოთ
საშუალო ბასის ნება ამავე დროს ეს რომ ლექტორები აუცილებლად თითოეულ ჯგუფთან იმუშავებენ და თქვენთან მოვლენ ექვს კაციან ჯგუფთან და თითოეულ სმენელს ასე ვთქვათ მისცემენ უკავშირს ეთქვიან დასაგებ გამახულოს ყურადღება შეაფასებენ ამდენად აქტიურია იგი ჯგუფში მუშაობის დროს ეს არის დასავლურ უნივერსიტეტებში აპრობირებული ძალიან ეფექტური მეთოდი სწავლისა როდესაც ლექციის მოსმენამდე ლექციის მასალას გადიხარ და შედიხარ უკვე ლექციაზე აბსოლუტურად სხვა მოტივაცია. ეხლა გადავიდეთ ნათი საჯარო სასამართლოს თემაზე. ეს არის სიახლე ჩვენთვის, სულ რამდენიმე პროცესი მქონდა. ჩვენ ყავს ქალბატონ ნინო სანდოძე, რომელიც იყო მოსამართლე პირველ დაწესებულ სასამართლოს დროს და ცალკე ყურადღებას გავამახვილებთ საჯარო შერჩევას. მე მქონდა საშუალება, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში, ხუთ სხვადასხვა შტატში გამეულო ნაფიც მსაჯულთა სასამართლოს მენეჯმენტი. თუ როგორ მუშაობენ ისინი, როგორ აკეთებენ შერჩევას. ვინაიდან თქვენით, რომ 100-მდე კანდიდატი იქნება საჯულობის და თითოეული დანაშაულის მიხედვით. თქვენ უნდა შეარჩიოთ ის 14 ადამიანი, 12 ძირითად და 2 საწარმო მსაჯული, რომელიც გამოიტანს ვერდიქტს. და ნახევარი საქმე პრაქტიკულად საჯარო სასამართლოს დროს მომთავრებულია, როცა შერჩევა მორჩა. თუ მხარემ მომგებიანად გამოიყენა დასაბუთებული და დაუსაბუთებელი ასილებები, ნახევარი საქმე არის დასრულებული. აი მარტივ მაგალითს მოგიყვანე. როდესაც თქვათ ოჯახური ძალადობის მსხვერპლია, სერიოზული ოჯახური ძალადობის მსხვერპლია ქალი, ვინ არის ყველაზე სასურველი ნაფიცი მსაჯული. თითქოს ლოგიკურად ყველაზე კარგი ნაფიცი მსაჯული უნდა იყოს დამოუკიდებელი ქალი, რომელიც მხარს დაუჭერს ოჯახური ძალადობის მსხვერპლს. მაგრამ სინამდვილეში ყველაზე ცუდი ნაფიცი მსაჯულია პროკურორისთვის ესეთი ქალი, ვინაიდან იგი ვერ წარმოუდგენია მას, რომ ესეთი რაღაცა შეიძლება ქმარმა გაგიკეთოს და შენ მაინც იმასთან ერთად იცხოვრო და ესეთი რაღაცები აპატიო, ესეთი რაღაცები მოითმინო. ამიტომ იგი თავისი იდენტიფიცირებას დაზარალებულთან ვერ აკეთებს და ვერდიქტი გამოაქვს ბრალდებული სასარგებლოდ. აი თითოეულ დანაშაულთან მიმართებაში თქვენ უნდა იცოდეთ რა კითხვები დაუსვათ საჯულობის კანდიდატს, რომ დააყენოთ შემდგომ აცილების შუამდგომლობა და თქვენთვის მომგებიანი შემადგენლობა იდგეს. მნიშვნელობა არ აქვს პროკურორი ხართ თუ ადვოკატი. ყველას თავისი მიმართულება აქვს, ყველას თავისთვის მომგებიანი მსაჯულები ჰყავს. სამუშაო საათების აღრიცხვის პროგრამა ჩვენ საშუალებას მოგცემთ იურიდიული ფირმების წარმომადგენლებს, ან მათ, ვისაც მომავალში გინდათ რომ იურიდიული ფირმა გააკეთოთ. ეს არის პროგრამა, რომელიც დაგეხმარებათ, რომ აღრიცხოთ დახარჯული საათები, დახარჯული დრო თითოეულ კლიენტზე. პროგრამის მეშვეობით თქვენ მუშაობას იწყებთ, ან თქვენს დაქვემდებარებაში მყოფ ახალბედა იურისტს მუშაობას იწყებს კონკრეტულ კლიენტზე, ირჩევს დოკუმენტს, თუ რას აკეთებს ამ კლიენტისთვის. როდესაც დოკუმენტზე მუშაობას იწყებს, მაშინ ერთვება წამზომი, რომელიც აღრიცხავს ზუსტად თუ რა დრო მოანდომა ხელშეკრულების შედგენას, შუამდგომლობის მომზადებას, საჩივრის შესაგებლის მომზადებას თუ ნებისმიერ სხვა ასე ვთქვათ საოფისე საკანცელარიო მუშაობას. და ეს პროგრამა ძალიან მოსახერხებელი პროგრამაა, რომელსაც თანამედროვე იურიდიული ფირმები მუშაობენ დასავლეთში და ჩვენ მოგცემთ საშუალებას ანალოგიური პროგრამა ისწავლოთ და შემდგომ, ვისაც ამის სურვილი ექნება, შეიძინოს ეს პროგრამა არის სხვადასხვა IT ფირმები, რომლებიც ამგვარ პროდუქტებს ყიდიან. ჩვენ ამ შემთხვევაში მხოლოდ განათლების მიღების საშუალებას გვაქვს. კიდევ ერთი ძალიან საინტერესო დეტალი, ახლა სამწუხაროდ ჩვენ არ გვესწრება აქ ბატონი ბესარიონ ბოხაშვილი, ვინც იცნობთ, ეს არის მას ეძახიან ცოცხალ ჰუდოკს. ჰუდოკი არის ევროპის სასამართლოს გადაწყვეტილებების დიდი ბაზა. ეს ყველა მუხლზე, რომელიც ეხება ამ ჩვენთვის საინტერესო ამბავში მეხუთე მუხლი ახალი ძღოლისებასთან მიმართებაში, მეექვსე მუხლი სამართლიანი სასამართლოს უფლებასთან დაკავშირებით და ეს სამართლიანი სასამართლოს უფლება თავისთავში აერთიანებს ყველა კომპონენტს, დაცვის უფლებიდან დაწყებული საჯაროობით და გარკვეული დასაბუთებით ამთავრებით.
Euroconvenția, care este ce constituție este anahma, dar este eronul, canonul de lobby, este națiunea, practic. O, e mahlat gaz, Euroconvenția, mahlat gaz, ce este și de canonul. O, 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 vine că este Euroconvenția, este gan mărte, va stura igul, va mai fute în ce mai se numește. Euro se asamă, o, mati practica. Amitom, euro se asamă, o, practica, ara, ara, gan kene buli, tal kene gomi, ara, samarte buli, s-a pus veli, o, să холод страсбурგში გამოვიყენეთ. Ара ჩვენ სასამართლოში ადგილობრივ ეროვნულ სასამართლოში ჩვენ ეფექტურად და შეგვეძლოს გამოვიყენოთ კონკრეტულ აკვედის ღონისძიების შუამდგომლობასთან დაკავშირებით რომ ეს პროკურორს დააყენა, იგი არ არის საკმარისად დასაბუთებული, არ არის მითითება მაგალითად იმაზე რომ სასჯელის შიშით დაემალება იგი გამოძიებას, თქვენ გექნება საშუალება რომ აქ ისწავლოთ იმ განაცხადებების გამოყენება Romogatul este celia. Romarșe izleba, holod, sarcele șiși, ihos, care voi va. Trebuie să este din magaliții, a care sunt oameni detalii. Deci, în tagesc la repitom, a fost disponibil să vizi cam o cameră să-mi dacă și debit. Samarșe este samarșe să-mi dacă și dacă și debit. Euro ca samarșe, scanmarte, de romani, sisclis procesul ca și deba, cam o ikenot, vom debianat sa samarșe. Am avut plus. Troi pitiholi să vizi mod holna. Când mă uit să ne patrom, Euroconvenția იცნობს შესაძლებლობას, რომ მიმართოთ ევროსასამართლოთ და მოითხოვოთ დაუყოვნებლივ მაგალითად ჯავდებულის დახმარების გაწევა, ან მისი თუდაც გათავისუფლება, როგორც დროებითი სასწრაფო ღონისძიება, რომ რეაგირება მოხდეს იმ თქოს თუ წამების ქვეყნი ხდება ან სხვა უკანონობის და გასწავლით ასევე როგორ გამოიყენოთ ევროსასამართლოს, როგორ მიმართოთ ძალიან სწრაფად და დაიტმაყოფილოთ თქვენი სამართლებრივი ინტერესი. ეფექტურ გამოსვლასთან დაკავშირებით. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ძალიან ბევრი საერთოა თეატრალურ ხელოვნებასა და ნაფიცი მსაჯულების წინაშე გამოსვლას შორის. პრაქტიკულად მსაჯულების წინაშე გამოსვლის დროს ჩვენ ვხედავთ პერფორმანს, რომელიც ატარებს პროკურორი ან ადვოკატი. ჩვენ ამიტომ გადავწყვეტთ, რომ სასამართლოს და ნაფიცი მსაჯულების წინაშე გამოსვლა ასწავლონ არა იურისტებმა, არამედ სარეჟისორო, სამსახიობო სფერო სპეციალისტებმა, ვინც იციან, როგორ ალაპარაკონ მსახიობი. როგორ მისცენ მას სწორი მითითებები, რომ მსახიობი იყოს დამაჯერებელი, მე მაგალითს გაჩვენებ, რომელიც აქ მაქვს მომზადებული. ეს არის ნაცვლი ფორმულა კრეატივის მიერ გადაღებული ფილმიდან ნაფიცი მსაჯული. Подозреваемо мосамарте. Подозреваемо нафиси мсаджуле. Говорю вас холе сами да წარმოგიდგეთ. Მე დახვალავთ გიორგი გვილავა, ადვოკატი. Та მე да сრული პასუხისმგებლობით განგეცხადოთ, რომ ჩემი 11 წლიანი საადვოკატო მოღვაწეობის მანძილზე მე ვერ შევხვდი ასეთი დიდი უსამართლობა, როგორც ეს პარტი, რასაც ჩვენ დღეს ვხედავთ. Гер. Ის პარტი, რომ ავთო გიონაშვილი გასაჟელის გამზე ორიოდე წუთის წინ ჩვენ მოვისმინეთ პროკურორის შესავალი სიტყვა. სადაც ის საუბრობს ამ დანაშაულის სიმძიმესა და ამაზრზენობაზე. დიახ, მე ვეთანხმები, მას ჩადენილია მძიმე და ამაზრზენი დანაშაული, მოკლულია ფერმძიმე ქალი, მომავალი დედა. მაგრამ ჩვენ ყველამ უნდა მოვინდომთ, რომ არ მოვკლათ სამართლიანობის სურვილი. სამართლიანობის იმედი, იმედი კეთილის ბოროტზე გამარჯვებისა. ჩვენ ყველამ უნდა მოვინდომთ, რომ ეს დანაშაული კიდევ უფრო არ დავამციმოთ. Უდანაშაულო ადამიანის დასჯა. სინამდვილეში ის, რაც ჩვენ ორიოდე წუთის წინ მოვისმინეთ პროკურორისგან, იყო ბრალის წარდგენა და არა მისი დადასტურება. დასვისხარა ფიქრობს, რომ ბრალდების ხარის არგუმენტები და მოტივაცია ძალიან სუსტია და ვერ აპატიებს უდანაშაულობის პრევენციას. პატივცემულმა ნაფისმა მსაჯულებმა, ჩემი დასვის ქვეშ მყოფი ადამიანი დღეს გულმოკლული, შეურაცხყოფილი და განადგურებულია, რადგან ბრალდება მას ასე დაუსაბუთებლად და უსაბუთოდ ძდებს ბრალს იმ ადამიანის უბრალობაში, რომელიც სიცოცხლის გადასარჩენადაც დაუფიქრებდა გასცილოდა თავს. ავთო გიონაშვილი ახლა იძულებულია თავი იმართოს, უკანასკნელი ძალები მოიგრიფოს, რათა სიცოცხლე განაგრძოს. სიცოცხლე, რომელსაც მისთვის შალის პასის კი აღარ შეჩენია საყვარელი ადამიანის დაკარგვის შემდეგ. ერთადერთი სურვილი, რაც მას სამოძრავებს, ეს არის სამართლიანი მრისხანების სურვილი.
მრისხანების რომელიც ნამდვილ ველს უნდა დაატყდეს თავს. იმეორებ, ნამდვილ ველს, რომელიც ჯერ კიდევ თავისუფლად დათარეშობს. პატივცემულო ნაფიცო მსაჯულებო, ამ საქმეში არ არსებობს თვითმხილველი. Ar asta შენი დასვის că după pe Adamian este nandec, îi se gule pe garda, procurorul se merge armat de anii, dar odată sunt mele prea de biserul meu, ce pide, vera da stură, frale, ulu, bisari, iar epis. Cuen, da vom tkice trom, si sfiani furtul, iar omele prea de muli sal și ikna, napom mi ikma sarbi utani, e da ili nandu, nu mi dau nandu. Ce mi-e dasus că după pe Adamian, ar asta de sarmar, fau da fel să vă consolze. Romele suparda, უყვარს და არც სხვა ვინმეს მიაგენებდა რაიმე ზიანს. პატივცემულო ნაფიცო მსაჯულებო, მტკიცებულებების გაცნობის შემდეგ თქვენ თავად დარწმუნდებით ამაში და მე ღრმად ვწამს, რომ გამოიტან სამართლიან ვერდიქტს. უდანაშაულო. Albat s-a interesat im adamiene izmosmena, vins ertetim sahiobi, Levan Kochiashvili, Levan, ho? Levan Kochiashvili, ce mi-ți solis dacă le vizi popularul din sahiobi. Asta o vreți. Ise, rom procuratura și rom moismine, ne s-a zis, n-am pus să s-a martos ce mă vrebi stros, să obiere vizi, am arlebi, campanii, spavile și gadele lui Pini. Mi se gândește că moismine, procuratura și primele rații tres. Zemdgomma procurorebma, Igor, am ca să tu axi juridiului ca natleba, ro? S-a ajutat să se amarcoze, asta e tot, mi se gândește că mi se gândește. Arseops, ena, romanita, ce unde mi s-a ugrot, o să amarcles, profesional jurist, arseops, ena, romanita, ce unde mi s-a ugrot, autobusism, zhous. Ce ule briu, bocal la chest, s-o musați, are arpele arsmenia, ptice ule bebi, se goniurule, se urma standarde, mi se sunt. Amitom, ეს უნარჩევები ვარჯიშს საჭიროებს, ჩვენ პროგრამის პარტნიორებში თავაზობთ ჯგუფებში, პატარა ჯგუფებში, ინდივიდუალურ მუშაობას თითოეულ სპეციალისტთან, თქვენი გამოსვლების ჩაწერას, მის ანალიზს, კონკრეტული სუსტი და ძლიერი მხარეების თაობაზე მითითებას, რომ თქვენ გაცილებით უფრო დახვეწილი გამოსვლა შეგეძლოთ. Საჯულების თუ მოსამართლის წინაშე. მოსამართლეც ძალიან სიამოვნებს, ამეთანხმებიან წარმოდგენილი მოსამართლეები, რომ ძალიან სიამოვნებს, როდესაც დაალაგებულად, ვთქვათ, გამართულად მეტყველებს ხარეს, იქნება პროკურორი თუ ადვოკატი, ამ სხვაში მნიშვნელობა არ აქვს. ეს არის მოკლედ ფაკულტეტის შესახებ, ვინც ვართ აქ წარმოდგენილები. მე მინდა ფორმულა კრეატივის წარმომადგენლობა, რო ფართოა და კეთი ისაუბრებს იმასთან დაკავშირებით, თუ რას შესთავაზებს სმენელს ფორმულა კრეატივი და მე მინდა გადავწე ჩემს კოლეგებს სიტყვა, რომ მოკლედ ისაუბრონ, წარმოგიდგინონ ჯერ საკუთარი თავი და მოკლედ ისაუბრონ იმის თაობაზე, თუ რა შედის მათ კომპეტენციაში და რა ცოდნას გადმოგცემთ თქვენ. ან როთო. დიდი მადლობა. მოგესალმებით ყველას. მადლობა მოგზანებით. Ჩემი სახელია ანტონი გაური. Და შეხება ჩემ განათლებას პროფესორი ვიტი ვარ, შემდეგ მაგისტრი ჯორჯ მეისონის უნივერსიტეტის ვაშინგტონში. ბოლო სამ წელს განმავლობაში მუშაობ ინსტიტუტის სამესტროში ადმინისტრაციის პროფესორად, შემდეგ მთავარი პროფესორის მოადგილე. ჩემი სურვილი იყო ამ პროექტში ამ პროექტის ნაწილი ყოფილიყავი, განსაკუთრებით იმიტომ, რომ მინდოდა მესწავლები და მენეჯმენტი. მენეჯმენტი არის გამოსავალი ძალიან ბევრი ისეთი პრობლემიდან, რომელიც იურისტებს ყოველდღიურად აქვს. ეს ეხება მენეჯმენტი, როგორც შიდა ორგანიზაციულ მენეჯმენტზე მაქვს საუბარი, ასევე ურთიერთობა კლიენტებთან, ურთიერთობა სასამართლოსთან, ურთიერთობა პროკურატურასთან. Ასე როგორც ოთომ აღნიშნა, ჩემი ავტორობით შეიქმნა რამდენიმე პროგრამა, რომელიც შეცვალა ლიბერალიზაციის კერძის სამართლებრივი პოლიტიკა და პირველად შემოვიდეთ მედიაცია სისხლის სამართალში. ეს არის ძალიან საინტერესო მიმართულება.
საინტერესო მიმართულება, ძალიან საფრთხილო, იმიტომ რომ ბევრი პრობლემური სიტუაცია შეიძლება იყოს მედიაციაში, თუ სწორედ არ განხორციელდა და ძალიან დიდი მომავალი აქვს მედიაციას ის სამართალში, ამიტომ საკმაოდ დიდი დრო დაიხარჯება სწორედ მედიაციაზე, განჯიდებაზე, ასევე საზოგადოებისთვის სასარგებლო შრომის რეფორმაზე საუბრისას. ასევე ჩემი ლექციების ფოკუსი იქნება ეთიკა, როგორც საპროკურორო ეთიკა, ასევე ეთიკა ადვოკატურაში, კონკრეტული кейსების განხილვა და თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენება. იმიტომ რომ, როგორც უკვე ითქვა, იმისათვის რომ შთაბეჭდილება მოახდინოთ ადამიანებზე, ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან კარგი სურათი დაუხატოთ კონკრეტული ფაქტის, კონკრეტული მოვლენის, ამიტომ გვექნება საუბარი იმაზე, თუ როგორ შეიძლება ყველაზე თანამედროვე ტექნოლოგია გამოვიყენოთ, როგორც შიდა საოფისე მენეჯმენტში, ასევე სასამართლოში, სასამართლოს ხდომაზე. დავიწყებთ ელემენტარულად PowerPoint-ის გამოყენებით, ასევე სხვადასხვა ყველაზე თანამედროვე ხელსაწყოების გამოყენებით, რომელიც თან შეგვიძლია მოგვიყვეთ საქმიანობას და დავამთავრებთ უბრალოდ WebGuard-ის შექმნით, რომელიც შეგიძლია თანამედროვე პროგრამის გამოყენებით 10 წუთში შექმნა თქვენი უგული ფილმისთვის, აბსოლუტურად უფასოდ. ხო, ამიტომ ყველა სხვადასხვა ტიპის საკითხებზე ვისაუბრებთ და ბოლოს დავასრულებთ ბილინგის სისტემით, რაც გულისხმობს თქვენი კლიენტის თვის მომსახურების საფასურის გადახდებას, რამდენიმე მეთოდი არსებობს ამასთან დაკავშირებით, რომელსაც აუცილებლად ვისაუბრებთ. მთლიანობაში კურსი იქნება საკმაოდ საინტერესო და ძალიან ბევრს ახალს გაიგებთ, განსაკუთრებით ტექნოლოგიების კუთხით, რაც საგრძნობლად შეგიმსუბუქებთ ყოველდღიურ საქმიანობას, ასევე ვთქვათ იუდიუ ფირმაში ფილმოსების გადანაწილებასთან დაკავშირებით. ამასთან მინდა ვთქვა, რომ ჩვენ ინტერვიუს უტარებთ ხუთ წამყვან იუდიუ ფირმას საქართველოში, როგორც საერთაშორისო აფილირების მქონე იუდიუ ფირმებს, ასევე ადგილობრივ იუდიუ ფირმებს და შევისწავლით მათ პრაქტიკას, მენეჯმენტის პრაქტიკას. და სწორედ ამ თემებზე გვექნება საუბარი, რა არის ის მენეჯმენტის სტილი, რომელიც ყველაზე უფრო ამართლებს იურიდიულ ფირმაში. ბუნებრივია, ეს შეიძლება იყოს ყველაზე წარმატებული იურიდიული ფირმები და შეიძლება შეგვიყვა იყოს, სანამ ასეთი იურიდიული ფირმა გვექნება, როგორი პრაქტიკა უნდა გქონდეს, მაგრამ მნიშვნელოვანია ვიცოდეთ საიდან მივდივართ და ის გაკვეთილობებიც ამ ფირმებმა უკვე ისწავლეს თავის განვითარების სხვადასხვა ეტაპზე, უნებრივად შეიძლება ჩვენც გადმოვიღოთ. ამიტომ საკმაოდ საინტერესო იქნება ეს მიმართულებაც. მოკლედ ეს არის, თუ გექნება შეკითხვა, როგორც ბოლოს შეგვიძლია დავსვათ და პატრონს დავიწყოთ. მოგესალმებით, კოლეგებო. მე მინდა აღნიშნო, რომ ეს კურსები, როცა ჩვენ ჩავიფიქრეთ, გავეკეთებინა, ამ კურსებს გაკეთება, ჩვენ ეს იდეა ვიკარნახა იმ მდგომარეობამ, რომელიც არსებობს ჩვენს სამართალ წარმოებაში ამ დროისათვის. რა თქმა უნდა, პრობლემები ბევრია და ყოველთვის უკვე პრობლემები ამ სფეროში, მაგრამ დღეს განსაკუთრებით. მაგრამ რაც იწვევს ამ პრობლემებს უმრავლესობად, დიდ წილად იწვევს სამართლებრივი ნიჰილიზმი, სამართლის უცოდინარობა და გამოუცდელობა. მე მინდა დავიწყო იმით, ჩემ შესახებ ორივე სიტყვას მოგახსენებ, აქ ბევრი თქვენგან ისეთი ალბათ რაღაც მიცნობს, მე ვიცნობ მათ, ქონია შეხვედრები პროცესებზე, საჩემი სამოსამართლოს საქმიანობისას, მაგრამ სანამ მოსამართლე ვიქნებოდი, მე მანამდე ვიყავი გამომძიებელი, უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ ვიყავი პროკურორის მოადგილე, შემდეგ 15 წელი გავატარე სამეცნიერო სამუშაოზე აკადემიის ინსტიტუტში, ვიყავი იმანდროულად პარლამენტის ექსპერტი სისხლის სამართლის საკითხებში, დიდი ხნის განმავლობაში, საადვოკატო საქმიანობის გამოცდილებაც მაქვს და ამ შემდეგ კიდე 13-წლიანი სამოსამართლო საქმიანობის გამოცდილება და შეიძლება დავამატო ისიც, რომ ბრალდებულად ყოფნის გამოცდილებაც მაქვს, ბრალდებულიც გახდით ეს პერიოდში. დიახ, შეიძლება დაზარალებული არ ყოფილიყავ, რაც საქმეზე და იმედია ეს არ მომიწევს. დიახ. ახლა მე რა მინდა აღნიშნო, აი ამ ჩემს სამოსამართლო გამოცდილებიდან 13 წლის განმავლობაში რა იკვეთებოდა? სისუსტე, როგორც ბრალდების მხარის წარმოადგენლებისა სასამართლო განხილების დროს, ასევე დაცვის მხარის წარმოადგენლების სისუსტე. არა პროფესიონალიზმი, დაბალი დონე პროფესიონალიზმისა, მიუხედავად ზოგიერთი მათგანის ხანგრძლივი სტაჟისა, საადვოკატო და საპროკურორო საქმიანობის ხანგრძლივი სტაჟისა. და
მინდა გულდაწყვეტით აღვნიშნო რომ ძალიან ბევრ საქმეში, რომელიც განსაკუთრებით მე მინდა აღვნიშნო სააპერაციო და უზენესო სამართლებრივი მუშაობის პერიოდში, რომელიც მოვიდნენ ჩვენთან მოდიოდა ჩვენ წარმოებაში იყო და საქმეებში სადაც ჩვენ შევწყვეტით გადაწყვეტილებები ბრალდებული სასარგებლოდ ან გავამართლეთ და შევწყვეტეთ საქმე ან ძიმე კვალიფიკაცია ბრალდება შევწყვეტეთ სუბოქტი კვალიფიკაციით და ასე შემდეგ 80% თითქმის და 85% შემთხვევაში ის საფუძვლის შესახებ, რომელიც საფუძველზე და ჩვენს გავაკეთეთ და გადაწყვეტილებები მივიღეთ ადვოკატებს საერთოდ ხმართვით აძღვრით ამ საჩივრებში და ამ პროცესებში. საერთოდ შემჩნეული არ ქონდათ. Da, ești gamutul lui Omitro, dar el e accent. Poveri, da, falsa si arista, ești tremodeli, ești șahodit de anșans, rog. Momente se accenti că data milia poate să procesul să gătim. Procesul este rocea, dar da, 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 am vrut să ce vodat, pe zelul vida, să ai tot sistemul să marte brevi probleme. Sistemul să marte, materialul lui sistemul să marte brevi, pe zelul vida, și naclebi, codena, ceanda, ai am și în cuvânt și uite mi-am bogat să ne. Da, are eu o ce-mi trebuie, conie și trebuie, are eu ce-mi trebuie, să-mi trebuie, să-mi trebuie, să-mi aducate, e trebuie, da, tavi, sa ca sa-ți iau, sa-ci vrei, sa-i geni și-mi subuchebas, da, am dros rielugat, sa-i tot tanașaul, iar se voda, ima da, meni, sa-mi cea din credeva, și-o antinova, iar se voda, sa-i tot. Da, aia este și-mi trebuie, ce-mi gândă, mă mor și are eu post, da, gândă, sa-a misot, mocțet, e sodena, e zgamot stileba, gad mocțet, rachu, nu, că mi-e მიიღეთ ამ სამოსამართლო საქმეების პერიოდში და ის თეორიული გამამავე დროს დიდი ხელმძღვანელობაში ვეწევი სამართლო სამეცნიერო პედაგოგიურ საქმიანობას უმაღლეს სასწავლებლებში სტუდენტებთან დღესაც მე ამ უნივერსიტეტის კედლებში ვეწევის სალექციო მუშაობას ვარ პროფესორი ამ უნივერსიტეტის და მინდა აღნიშნო რომ საკმაო გამოცდილება დამიგროვდა საიმისოდ რომ რაღაც სხვასად გაუზიარო და ამ კონდეს ამაზე პრეტენზია. ნახოთ, როგორ რადონეზე გავარტყმ თავს ამ ამოცანას. მე იმედი მაქვს, ბევრს არ გავაგრძელებ ჩემს საუბარს და მხოლოდ იმას აღმოჩნდა, რომ ჩემს სფეროს რაც შეეხება სისხლის სამართლებრივ სფეროს, ეს იქნება ძირითადად ჩემს სალექციო მუშაობას თქვენთან. და განხილვა იმედი მაქვს, რომ არ მომიწევს საუბარი კონტინგენტთან, შემოსულ კონტინგენტთან, ვინც აღსწავლას გადაწყვეტ სისხლის სამართლის ელემენტარულ საფუძველზე და ელემენტარულ საკითხებზე. Ჩვენ უფრო უნდა ვისაუბროთ ისეთ საკითხებზე, რომლებად, რომელთა პრობლემატური მხარე, პრობლემები წამოწია პრაქტიკამ, სასამართლო პრაქტიკამ და რომლებსაც ხდება ყველაზე მეტი შეცდომები და ამ სამსოთ ჩვენ ამ თვალსაზრისით დავირჩიეთ ყველაზე უფრო გავრცელებული კერძო ნაწილი, სამართლის კერძო ნაწილი და ყველაზე უფრო გავრცელებული დანაშაულები. როგორც არის განზრახულობა დაუნძიმებ გარემოებებში, განზრახულობა დაუნძიმებ გარემოებებში, საკუთრების წინამძღოლი მართული დანაშაულები, ქურდობა, ძარცვა, გამოძარვა, აჩაღობა, თაღლითობა და მითვისება. შემდეგ ასევე დანადობრივი დანაშაულის ხულიგნობა, ცეცხლსასროლიასთან დაკავშირებული დანაშაულები და ნარკოტიკებთან დაკავშირებული დანაშაულები. და ბოლოს სამოხელეო დანაშაულები, რომელიც დღეს მოგეხსენებათ, ძალიან გავრცელებული არის სამწუხაროდ. და აი ამ საკითხავ სფეროებში ვიტრიალებთ, ასე რომ ვთქვათ, ჩემ რაც მე შეიძლება ჩემ მუშაობას, მომავალ მუშაობას თქვენთან და მინდა მოგახსენოთ, რომ აქ ყურადღება გამახვილებული იქნება, ესე იგი, არა სტანდარტულ შემთხვევებზე, სიტუაციებზე, არა ტიპიურ შემთხვევებზე, რომლებიც ხდება შეხვედრია პრაქტიკაში და მომავალში წარმოთ ეს შეხვდება და რომ თქვენ კონდეთ იმ საშუალებას იმის სათანადო წოდნა იმისა, რომ როგორ გაართვათ თავი ასეთ არასტანდარტულ სიტუაციებს სისხლის სამართლებრივი კუთხით. ამიტომ იმედი მაქვს ჩემ კოლეგების, ჩემ თავისაც გარკვეულწილად, რომ ჩვენ ამ ამოცანას გავართვით თავს წარმატებით, რა თქმა უნდა თქვენი მონდომებით, თქვენი დიდი სურვილის შემთხვევაში, რომ პროფესიული წოდნა გაიღმაოთ და ადვოკატების ვასწავლით იმას, თუ რა გააკეთონ და როგორ უნდა გააკეთონ თავიათი საქმის წარმოებისას. ასევე პროკურორებსაც, მაგრამ თუ პროკურორები ცდილობენ მოსვლას ამ და სწავლას ამ ჩვენ კურსებზე, გარდა იმისა, თუ რა უნდა გააკეთონ პატრიციულ პროკურორებსაც, იმასაც ვასწავლით, რა არ უნდა გააკეთონ თავიათი საქმეთა წარმოების დროს. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. მოსამართლებას ვახორციელებს სისხლის სამართლის
სპეციალიზაციით. სალექციო კურსი, რომელსაც მე შემოგთავაზებ, ეს ეხება წინასა სამართლოს დონის და არსებითი სტომისთვის მომზადებას ხარეების და ნაბიჯსაძულთა სასამართლოს შერჩევის დონას და იმ ნიუანსებს, რომლებიც არ არის გაწერილი საპროცესო თუ მატერიალურ კანონმდებლობაში. Როგორც ჩემმა კოლეგებმა მოგახსენათ, ჩვენი სალექციო კურსი არ იქნება ის ელემენტარული საკითხები, რომელიც სტუდენტმა და კურს დამთავრებულმა იმ თავით რომ უნდა იცოდეს. Მე შემოგთავაზებთ იმ ნიუანსებს, რომელიც არ არის გაწერილი კანონმდებლობაში და რომელიც საკითხებიც დამკვიდრდა პირველი ნაბიჯსაძულთა სასამართლოს დომის შემდგომ პრაქტიკაში. ასევე შემოგთავაზებთ, რომ მხარეებს მივაწოდო ინფორმაცია, თუ როგორ მოემზადონ ნაბიჯსაძულთა შერჩევის დომისთვის. Სამწუხაროდ, დღევანდელ რეალობაში მხარეები ნაკლებად ბრალდების მხარე, უფრო მეტად დაცვის მხარე, შერჩევის დომას არ ეკიდება დიდი პასუხისმგებლობით. არადა ნაბიჯსაძულთა შერჩევის დომის შედეგი ფაქტიურად არჩეული ნაბიჯსაძულები არის მიღებული სახმელზე გადაწყვეტილება, მიღებული საბოლოო გადაწყვეტილება ფაქტიურად, თუ რომელ ნაბიჯსაძულებს აირჩევენ მხარე. მე სმენელებს შევთავაზებ როგორც ბრალდების მხარის პოზიციას, ისე დაცვის მხარის პოზიციას, თუ როგორ უნდა მოემზადონ, რომ მათთვის სასურველი ნაბიჯსაძული აირჩიონ, ასევე სხდომაზე გამოსასვლელად როგორ წარმოჩინონ მხარეების წინაშე და ნაბიჯსაძულების წინაშე და რაც მთავარია მეორე საგანი, ეს გახლავთ წინა სასამართლოს სხდომა. 2010 წლიდან, რაც შემოდგომიდა, რაც ამოქმედა ახალი საპროცესო კოდექსი, არაერთი წინა სასამართლოს სხდომა ჩატარდა, თუმცა ჩვენ და სამწუხაროდ მინდა ვთქვა, რომ ეფექტურად მხარეები დღემდე ვერ იყენებენ წინა სასამართლოს სხდომაზე მიცემულ შესაძლებლობებს, თუ რა შესაძლებლობები აქვთ წინა სასამართლოს სხდომაზე იმისთვის, რომ საქმე წაიყვანონ და წარმართონ მათთვის სასარგებლოდ. იმედია საწყენად კოლეგები არ მიიღებენ ჩემ ნათქვამს, მაგრამ მიაჩნიათ, რომ წინა სასამართლოს სხდომა არის გარკვეული ტექნიკური საკითხების ფორმალობა, რაც სინამდვილეში ასე არ არის. მხარე მოდიან აბსოლუტურად მოუზადებლები და ვერც აცნობიერებენ იმ დიდ მნიშვნელობას, თუ რა მნიშვნელობა აქვს ამ წინა სასამართლოს სხდომაზე მიღებულ გადაწყვეტილებას. შემოგთავაზებთ იმ ნიუანსებს, იმ დაბალ დეტალებს, რომელიც რატომღაც მხარეებს რჩება ყურადღების მიღმა და ყურადღებას გამომახვილებ ამ საკითხებზე, რომ სხდომაზე მხარეები უფრო მეტად მომზადებულები მოგწანდნენ. მიმედოვნებ, რომ ეს კურსი იქნება არა მონოლოგის რეჟიმში, არამედ აქტიურად იქნებიან ჩართული თავად მსმენელებით და მეც მაქსიმალურად დავეხმარები, რომ აი გარკვეული როლების განაწილებით, გარკვეული кейსების იმდაგვარად მიწოდებით, რომ გარკვეული პირები ერთ მხარეს წარმოადგენდნენ მეორე მხარეს და მე ვფიქრობ, რომ მომოსამართლის როლიც კი უნდა მოიგოს ზოგიერთმა სტუდენტმა, ესა მსმენელმა, რათა გაითავისო, თუ რა ხდება ამ სხდომებზე. ირშავ ზებნიაური, სისხლის სამართლის ლექტორი თავისუფალ უნივერსიტეტში, კონტა პატრიო პოპოსკავი ადვოკატი, ჩემი საქმიდან დაიწყეს ადვოკატო საქმიანობით, შემდეგ რამდენიმე წელი ყავი. მაქვს გამოცდილება, ანუ როგორც ადვოკატო საქმიანობის, ისე საპროკურორო საქმიანობის. ჩემი თემა არის საგამოძიებო მოქმედებები, რომელიც ძირითადად არის ყოველ უმეტეს შემთხვევაში მტკიცებულებების მოპოვების ეტაპზე, ის ნიუანსები ხშირ შემთხვევაში, რაც დაფარულია დაცვის მხარისთვის, თუ რა ხერხებს მიმართავს ბრალდება, გამოძიება, რომ შემდეგ ეს მოპოვებული ინფორმაცია მტკიცებულობად იქცეს, თუნდაც ამოცნობის დროს. ერთი მაგალითი შემიძლია მოგიყვანოთ, რომ სისხლის სამართლის საქმეზე თუ მიმდინარეობს ფარული
მოსმენები, სატელეფონო მოსმენები, ხშირად ყოფილა შემთხვევა, როდესაც ამ მოსმენის დროს სხვა მტკიცებულებები, სხვა დანაშაული გამოვლენდა და შემდეგ ეს მასალა ხდება სხვა პიროვნების მთავარი მტკიცებულება, ბრალდების მტკიცებულება. Თუმცა არსებობს ამაზე ევროსასამართლოს გადაწყვეტილებები, რატომ არ უნდა იქნეს გამოყენებული ეს მტკიცებულება და ამას ხშირ შემთხვევაში დაცვა არ აქცევს ყურადღებას პრაქტიკაში. ყოველწინა ასეთ შემთხვევაში ასევე იქნება ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც გვაქვს, როდესაც პროცესში ცვლილება შევა და წინასწარი გამოძიების ეტაპზე აღარ იქნება მოწმის გაფრთხილება, ანუ სავალდებულო დაკითხვის შემთხვევაში, როდესაც ვალდებული ხდება არის მოწმე დღეს მისცეს ჩვენება. Როდესაც ჩვენ პროცესში შევაცვლება, აქ იქნება ყველაზე მნიშვნელოვანი გამოკითხვა, ეტაპზე როგორ უნდა აწარმოოს მხარემ გამოკითხვა. Და ხშირ შემთხვევაში ფაქტიურად მოწმე უნდა იყოს მხარის, უფრო მხარე უნდა იყოს მოწმის მეგობარი, რომ სასამართლომდე მიიტანოს მის მიერ მიცემული ინფორმაცია, არამატო თუ ინფორმაცია, ის ურთიერთობა, რომელიც ჩამოყალიბდება მოწმესა და ადვოკატს ან მოწმესა და პროკურორს შორის. Მე გადმოგცემთ იმ ინფორმაციას და იმ გამოცდილებას, რაც წლების განმავლობაში დამიმდინარეობდა, ამიტომ 6 წლის განმავლობაში მე ყოველ წელი ვიყავი ტრენერი პროკურორი, ასევე მთავარ პროკურატურაში და ხშირად მიწევდა პროკურორების დატრენინგება და ამ მიმართულებით მუშაობა. ასევე მე შევეცდები გადმოგცეთ ის სიახლეები, რომელიც შეეხება ჯვარედინ და პირდაპირ დაკითხვას, თუ როგორ უნდა აწარმოოს მხარე დაკითხვა სასამართლოში, მოგეხსენებათ, რომ ახალი სტანდარტის შემთხვევაში სამწუხაროდ მხარეები ჯერჯერობით ვერ აკმაყოფილებენ ამ სტანდარტს და ხშირ შემთხვევაში აღარ ხდება ჯვარედინ და პირდაპირი დაკითხვის წარმოების დროს. Ჩვენ არ ვიქნებით ხშირ, ჩვენი სალექციო კურსი, როგორც აღნიშნეთ, არ იქნება მონოლოგის რეჟიმში, ეს იქნება კაზუსების განხილვა, ის პრაქტიკული მაგალითები, რომელიც ხშირად სადავო ხდება და თქვენთან ერთად განვიხილავთ ამ საკითხს. მოგესალმებით, მე ვარ ქეთი დევდარიანი, წარმოადგენ კომპანია Formula Creatives, ვარ სერიალ ჩემი ცოლის დაქალების სცენარისტი და რა კავშირში ახლა ჩემი ცოლის დაქალები და ადვოკატები და პროკურორები ამ სერიალის წარმატებას პირველ რიგში განსაზღვრავს მისი დამაჯერებლობა. დამაჯერებელი უნდა იყოს ტექსტი, მე ეს ტექსტი როგორ წარმოითქმის, სადგეთება აქცენტები და ვფიქრობ, რომ ნაფიცი მსაჯული არის ადამიანი, რომელიც ღრმად არ არის ჩახედული იურიდიულ საქმიანობაში, აშლილ საერთოდ არ არის ჩახედული, ამიტომ მასზე ძალიან მოქმედებს გამომსვლელი, სამსახურში პროკურორის და ადვოკატის სხეულის ენა, სადაკეთებს აქცენტებს, არის თუ რა ტექსტი ემოციური და არა პათეტიური, რამდენად ჯერა თვითონ იმის, რასაც ამბობს, რამდენად შედის ვიზუალურ და ემოციურ კონტაქტში ნაფიც საჯულებთან და დარბასთან და ასე შემდეგ. აი ამ ნიუანსებს. ეს არის ჩვენი რუტინა ყოველდღიური. ასე ვაკეთებ ჩვენ სერიალს. ვცდილობთ იყოს დამაჯერებელი ჯერ სცენარი, მერე მსახიობები და მთლიანობაში პროდუქტი უკვე არის ეფექტური და რეიტინგული. ჩვენ ამ გამოცდილებას რეჟისორთან, გიორგი ლიფონავასთან და პროდიუსერ მიშა მშვილდაძესთან ერთად გადავცემთ დიდი სიამოვნებით პროკურორებს და ადვოკატებს, როგორ უნდა იყვნენ, ასე ვთქვათ, წარმოსადეგნი და სანდომიანები გამოსვლის დროს. თავარი არის ამ შემთხვევაში, რომ ყველაფერი იყოს შესაბამისობაში რა და სწორი აქცენტები კეთდებოდეს, იმიტომ რომ არ ვიცი ახლა. ჩვეულებრივ ადამიანზე ზემოქმედებს ყველაზე მეტად, როცა თვითონ ადამიანი ჯერ ეს უნდა ვთქმოდეს ამას, სწორი აქცენტი გააკეთა, ქეთი გამოსვლა უნდა იყოს არა პათეტიური, არამედ ემოციური და მასში უნდა იყოს ზუსტი აქცენტი ვორდინგის დონეზე რა. ვთქვით, ამ დაუშვათ პროკურორი როცა ხარ, მეჯერ უნდა იყოს, შენი გამოსვლა უნდა იყოს უფრო სისხლიანი მკვლელობა ამ სიტყვებით გაჯერებული, ადვოკატი პირით. აი მარტივ ესეთ დეტალებამდე დადის ყველაფერი. ჩვენ შევეცდებით, რომ თუ კი რამდენ მოსაზრებები გაგვაჩინე ამ შესახებ, როგორ უნდა იყოს ადამიანი დამაჯერებელი და ერთუნდაც ამის დაუასრულებელი საკმაოდ გამოცდილება გვაქვს, გავუზიაროთ ყველას, ვისაც ესპერე დაჯერდება კარიერის წარმატებაში. მოგლედ, მე შევაჯამ ჩვენს დღევანდელ პრეზენტაციას და შემდგომ პასუხს გავცემ
თქვენს კითხვებს. Კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ პროგრამა ორიენტირებულია პრაქტიკული უნარჩვევების განვითარებაზე. Ამავე დროს ჩვენმა პროგრამამ მიიღო საქართველოს ადვოკატთა ასოციაციის აკრედიტაცია და განგრძობითი იურიდიული განათლების კრედიტებად ჩაკეტლება აღნიშნული პროგრამის გავლა. Titoul saganshi chatardeba autsideblat gamotsda ta dadebiti shepaseba 50+1 shepaseba unda miigos smenelma imistvis rom gaitses sertifikati sisqlis samartis professionalis tu es zvari ver miitsa mashin gaitsema dasrebis sertifikati amiton chven pasukhusgelobats unda avigot რომ ამ სერტიფიკატის მფლობელი, ვინც ამას წარმატებით დაიგებს, მართლაც უნდა იყოს ეს სამართლის პროფესიონალი, ეს ჩვენი პრესტიჟის საკითხია, უნივერსიტეტის პრესტიჟის საკითხია, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ ვპირდებით ბოლომდე დახარჯვას, ძალიან კარგი პირობებს სწავლისთვის. ამავე დროს თქვენ გეხნებათ უფასო წვდომა უნივერსიტეტის ძალიან მდიდარი მოდიულ ბიბლიოთეკასთან. თქვენ დაგირიგდებათ წინასწარ ყველა საგნის მასალები, მათ შორის იმ საგნის, რომელსაც ფორმულა კრეატივის წარმომადგენლები გასწავლიან. ეს არის სავარჯიშოები, ჰარვარდის უნივერსიტეტში აპრობირებული სავარჯიშოები, თუ როგორ უნდა ვმართოთ სხეული, როგორ უნდა ვიყოთ დამაჯერებელი, სად უნდა გავაკეთოთ აქცენტი, ხმა როგორ უნდა ვმართოთ, სად უნდა გავაკეთოთ არტიკულირება, პაუზა, რომ ვიყოთ უფრო დამაჯერებლები, უფრო ეფექტურები. როგორ უნდა მიურთიერთოთ საჯულთან, ადვოკატისთვის და პროკურორისთვის მნიშვნელოვანია მედიასთან ურთიერთობა. ზოგიერთ ადვოკატს ან პროკურორს შეხედავ, მოუსმენ და რაღაც მონოტონურად ლაპარაკობს, ან არის შესისრულ ლაპარაკებს ხოლმე. ზოგიერთ იმას სანდომიანი ხალხი საუბრობს ისე, რომ აიგიდან აზრს იურდული განათლების ამ მქონე ადამიანი ვერ გამოიტანს. ამიტომ აი ეს დეტალებზე გავამახვილებთ ყურადღებას. ჩვენ დავიწყებთ სწავლებას 22 მაისს, სწავლა გაგრძელდება 2 თვე. კვირაში იქნება 4 სალექციო დღე, აქედან 3 სამუშაო დღე და 1 შაბათი. ყოველ ამ სალექციო დღეს თქვენ მოგიწევთ 3 საათის გატარება უნივერსიტეტში, 9.5-საათიანი გუნდური მუშაობა, 2 საათი ლექცია, 15-15-წუთიანი შესვენება. ჩვენ შევეცდებით, რომ ლექცია იყოს იმდენად ინტერაქტიული, რომ თქვენ სახლში მეცადინეობის ნაცვლად აქვე თან მოემზადოთ გუნდში და თან მოემზადოთ ლექციაზე. და ამავე დროს პირდებით იმას, რომ იქნება ძალიან საინტერესო თვითონ ეს პროცესი, სწავლების პროცესი, ტექნოლოგიების გამოყენებით, თანამედროვე მიდიომების გამოყენებით, და ეს არ იქნება ერთჯერადი პროგრამა. მათ ვისაც გსურთ, რომ ახლა არ გაიეროთ და სხვა დროს გაიეროთ, აუცილებლად იქნება. მე ზუსტად ვერ გესმით როდის ეს ყველაფერი დასაგეგმია, მაგრამ ეს სასერტიფიკატო პროგრამა იქნება ტრადიციული, ასე ვთქვათ, დამკვიდრდება როგორც პრაქტიკულ უნარჩვევებზე ორიენტირებული, უკვე განკვეული გამოცდილების მქონე, უკვე იურისტებისთვის განკუთვნილი პროგრამა, რომელიც მათ კვალიფიკაციას აღწევს. ახლა კი რა გისმენთ? კითხვები, სადვართ დაპასუხოთ, ან მე, ან ნებისმიერ ჩემს კოლეგას შეგვიძლია მიმართოთ კითხვით. პროგრამის ღირებულებას. ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი. ეს არის 1200 ლარი. ეს არის თანხა, რომელიც უნდა იქნეს გადახდის ორ ეტაპად. პირველი არის სწავლის დაწყებამდე, მეორე არის სწავლის დაწყებიდან 1 წლის შემდგომ. და ეს არის საფასური, რომელიც არის თქვა კონკურენტ პროგრამებზე დაახლოებით ამგვარი საფასურია. ამჯერ სხვადასხვა საფინანსო ადმინისტრების იქნება, თუ საბუღალტრო იქნება, და ამ შემდეგ კარგი მაღალი ხარისხის პროგრამებისთვის განკუთვნილი ფასია. ჩვენ არაფერი არ ასე თქვა გაგვიხალტურებია, ჩვენ შევარჩიეთ საუკეთესო სპეციალისტები თავის სფეროში. შეიძლებოდა ეს ყველაფერი შეეთავსებინა ორ ადამიანს გამოცდილს, მაგრამ ჩვენ გვინდოდა, რომ სისხლის სამართლის მატერიალური ნაწილი ამ სფეროს საუკეთესო სპეციალისტს წაეკითხა. გვინდოდა, რომ
Nina s-a martorit că arsă biti tranquilul bici taubaze. Și sau bra, ăla de gamostilul o să martore, să am martorit. Și eu mi-o dăram, advocatul ăsta procurorul gamostilul de bărcondu, dar Adamian să-i saga muzeu în locul de obsa asta lumea. Adamian, romele, este gălă pare că e bat etica de management, se inovațiul programului, se hawazarist, autorii am programului. Când îmi am urcit liga, dat, s-a scris amartris, a procesat codexis, ertertii autorii, dar mi se ușa pe pași, la chartul mi s-a scris stadii danue, mi se mire pe unde zăși, încum, mi se implementația zăși, au i pasitul de bâli. Porula, creativist, cupi, ca ui speroși, gogori, pot, da, magere blebi, da. Da, magere blebi, hoi la stina, și ești gamogat, e bat, noi gogori, ca nu urtier pe pași, tot ce urtier pe pași, să gori, pot, da, magere blebi, da, beso bohașului. Talien, talien zvieri specialisti, ადამიანის mi-i suple obși, ahalgaz de jurisdicția ții, zahmas probele directorii gafnat, beso, ehla euroca uși din probleme ușa obs, aris, sakartoloși, albat, same uși ședis, sau că sunt specialiste, bis, adem mi-i suple obși, nu te închemi să universitate, magistri gafnat, pe un disic am fost imedis, pone Adamiani, euro s-a samat toți practici, sunt bătlot sobi. Amitom, meu picro prom, ce-n შევძელით რომ ვთქვათ შეიკრა პროგრამა, შეიკრა გუნდი. გამოცხადებული გვაქვს მიღება, იმედი გვაქვს რომ აუცილებლად შედგება ჯგუფი ჩვენ დარეგისტრირებული ყავს 27 მონაწილე, მაქსიმუმ 40 ადამიანი შეიძლება მივიღოთ, მეც ვერ მივიღებ ფიზიკურად, იმიტომ რომ მათ შემთხვევაში ჯგუფებში ვეღარ დავუწყოთ ყურადღებას თითოეულ მსმენელს. Холод ხუთმეტი მსმენელის მიღების შემთხვევაში პროგრამა აუცილებლად დაიწყება. ეს არის ის მინიმუმი, რომელზეც ჩვენ პროგრამის განხორციელებას გვიყვანთ. ის მეცადინეობა დაიწყება სამუშაო დღეს 7 საათზე, ანუ 19 საათზე. 19 საათზე, ბუნებრივი. და 3 საათზე დაგრძელდება. Და გაგრძელდება 3 საათზე. Transport იქნება, რომ ლექციები ტრანსპორტდება, ტრანსპორტი Requisitele არის webgoerze. Ყველა ინფორმაცია არის webgoerze განთავსებული, აგრეთვე შეგვიძლია თუ მოგმართავთ დეტალებს მოგაწვით, რაც კიდა გაინტერესებს. Ყველაფერი ამ პროგრამის თაობაზე webgoerze არის უკვე მითითებული, მათ შორის საათები, სარეგისტრაციო ფორმა, გადარიცხვის სარეკვიზიტები ანგარიში და ასე შემდეგ. Ანუ 22-დან დაიწყება, ხო? 22 მაისს დაიწყება. Თანდათან 22 მაისამდე უნდა იყოს პირველი ეტაპი. ნახევარი, დიახ. მირაში 4 ჯერ, 3 სამუშაო დღე და შაბათი. შაბათს იწყება 13 საათზე. თავდება შესაბამისად ტექსტი. დამამთავრებელი კურსი სტუდენტებისთვისაც შეიძლება, ანუ თქვენ თუ ამის შემდგომ უკვე უმაღლესი იურიდიული განათლებაც გექნებათ, ბაკალავრიატს თუ ამთავრებთ, თქვენ შეგიძლიათ მიიღოთ მონაწილეობა. შვიცარიაში პროცესი ექნება. 7 საათს. Mi-am zis, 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 mi-am საბოჟი დამხება, განრიდება, წინა სასამართლოსთან არსებითი გახმოვა, საგარე მაგალითად, საჯუნთო სასამართლოს თაობაზე. თქვენ გადმოგეცემათ ვერდიქტის ფორმა, გადმოგეცემათ კითხვარები, გადმოგეცემათ საჯუნთების შერჩევის სახელმძღვანელო მოწმის და კითხვაზე. აი ეს არის მასალები, რომელიც ჩვენ ყველამ შევქმენით.
დღეს აკინძული რა მოგეწყდა. ამავე დროს ამ მასალებში იქნება მიგიტება, რომ თქვენ თუ გინდათ კიდევ გაიხმაროთ უცოდნა თალკე ლიტერატურას მომართოთ და ჩვენი ბიბლიოთეკიდან უფასოდ ისარგებლოთ ნებისმიერი წიგნი. უბრალოდ თქვენ ამ მასალის შექმნას აქვს მთელი ეს დაგვირთვა, რომ დამატებითი ლიტერატურა შეიძლება არც დაგჭირდეს. პრაქტიკული სახელმწიფოს რომ თქვენ გეკნებათ ელექტრონული და ჩვეულებრივი ფორმით წაიღებთ შემდგომ საავტორო უფლებები იქნება უნივერსიტეტზე, ანუ მის გამოყენებას თქვენი ასე ვთქვათ შემოსავლის მიღების მიზნით ვერ შეძლებთ, მაგრამ თავად შეგიძლიათ რომ გამოიყენოთ როგორც პროფესიონალი. სერტიფიკატი არის, ანუ ყველა ადვოკატი ვალდებულია რომ პერიოდულად გაიაროს გამძლობითი უძრავი განათლების კურსები. ამისთვის უნდა აიღოს შესაბამისი პროგრამა ადვოკატ ასოციაციის აკრედიტაცია. ამ პროგრამას აქვს ეს აკრედიტაცია და თქვენ ჩაგეწნებათ იმ სავალდებულო, ანუ იმაში გამოგაგება. თუმცა ეს არ არის დიპლომი. ეს არის მაგისტრატურა, ეს არის ორთვიანი სასერტიფიკატო კურსი. აკმაყოფილებს ყველა სტანდარტს, რომელიც შეიძლება სასერტიფიკატო პროგრამამ დააკავოს. გარკვეულ სპეციალობას ბატონო, დასთან ფორმები, დიდი მადლობა. ამ ფორმებს გამოგვიწევთ ფორმატი, ვაუ, ნორმა არის. ყველა ფორმას ჩვენ საპროცესო ფორმები, რომლებიც არსებობს უკვე შემუშავებული, ამ ფორმებს გადმოგცემთ და ამავე დროს ელექტრონულად ჩვენ, რაც არის, ვინც არ ხართ კომპიუტერთან კარგად. პროგრამის დაწყებამდე მაინც შეეცადეთ რომ რაღაც ტიპის კონტაქტი იქონდეთ, რომ ხო, რომ მე კომპიუტერულ კლასში ტრენინგის განმავლობაში ჩვენ გასწავლით როგორ შექმნათ ფორმა ელექტრონულად. ძალიან მარტივია. თუმცა მე მოგეჩვენება ძალიან მარტივად. რამდენიმე დღის შემდეგ. თავიდან შეხედავთ რაღაც შეიძლება გულია. ძალიან მარტივია. დაახლოებით მაი ავტო გეზე რომ მანქანას ეძებ თქვა, აი დაახლოებით ესეთი რაღაცა გონი ბრალდებული არის თქვა BMW-ს მანქანას. ერთი მოგახსენებ, ჩვენთან უნივერსიტეტში ფუნქციონირებს აგრეთვე არასამთავრობო ორგანიზაცია თბილისის ანალიზის ცენტრი. აი ტელევიზორში რომ აწერენ ხოლმე ქვემოთ აბევეს ესე. ამ ცენტრის ფარგლებში ჩვენ ვთქვათ მოვიგეთ პროექტი, რომელიც ეხება სისხლის სამართლის კანონმდებლობის გადახედვაში მონაწილეობას და ამ პროგრამასთან ის არ კავშირში არა, უბრალოდ თქვენ კითხვასთან არის კავშირში. და ჩვენ გეგმავთ სხვადასხვა ინიციატივების ადვოკატირება მოვახდინოთ ჩვენს ხოთ არსებული საშუალებებით. თუმცა ეჭვმიტანიდან დაკავშირებით ეს იყო სტანდარტი, როდესაც არსებობს ეჭვი რომ პირმა თანაშრომლმა ჩაიდინა, მაგრამ ეს ეჭვი არ არის საკმარისი ბრალის სასაკენებლად, ესეთი იყო ეჭვმიტანის სტანდარტი, ხო? და ეს ეჭვი თუ არ არის საკმარისი ბრალის სასაკენებლად, საკანონო მასში დევნა არ უნდა დაიწყო ადამიანს. ეს იყო მიზანი. მან პრაქტიკაში რაღაც სირთულეები რამაც რაც გამოიწვია, რომ თქვა მოწმის სტატუსი დაძახება, როდესაც წინასწარ იციან, რომ შემდგომ გავლებულად უნდა გადააკვალიფიციო, აი ეს პრობლემა არსებობს. დაზარალებულთა მიმართებაში, მაგრამ კითხვა დაიწყო და პასუხსაც მოგახსენებთ, რომ
ეს არის შეჯიბრებითი პროცესის არსი, რომ ბრალდებულს ორ პროკურორთან არ მოუწიოს ჭიდიბი. ერთი სახელმწიფო ბრალდებელი და მეორე დაზარალებული სახით მისი ადვოკატი, რომელიც ასევე ბრალდებელია. ვინაიდან შეჯიბრებით პროცესში ეს ორ ადამიან ორ ხარესთან ბრძოლა არასწორია და პლუს დანაშაული ეს არ არის კონკრეტული პიროვნების წინააღმდეგი მართული ქმედება. ეს ზოგადად ასოციალური მოვლენაა და პასუხისმგებელი ამაზე სახელმწიფოა. ხოლო ადვოკატებს, დაზარალებულ ადვოკატებს საშუალება გაქვს და გვაქვს, რომ მიმართოთ სამოქალაქო სასამართლოს და მოვითხოვოთ იმ ზიანის განზღაურება, რომელიც მოპარდა. და არსებობს ცნობა, ის ჩვენ უნდა ვიმუშაოთ იმ კანონმდებლობით, ასე მუშაობს ამერიკის შეერთებული შტატების სისტემა, ხო? ასე მუშაობს დიდი ბრიტანეთის სისტემა, ასე მუშაობს ევროპის უმრავლესი სისტემები, რომლებიც ნელ-ნელა გადავიდნენ იმ მიმართულებაზე, რომ დაზარალებული არსებობს ბრალდებელი. თუმცა არსებობს დაზარალებული ინტერესების სავალდებულოდ მოსმენა, ზოგჯერ გათვალისწინებაც, როცა შეიძლება ეს რაღაც კმედებებს თან დაუტო, მაგრამ მეორე ბრალდებლად გამოსვლა ჩაითვალა, რომ არ არის მიზანშეწონილი და ჩვენ გასწავლით მოქმედი კანონმდებლობით როგორ აუგოთ ამას ალბათ. ჩვენაც არ დაგასწავლოთ ეხა დასამართლებლის ადვოკატი როგორი მაგარი უნდა იყოს სასამართლოში, ეს რაღაცა ბუნებაში არის ასე. ძალიან მაგარი. ჩვენ მეორე მაგრამ ძალიან კარგი ინფორმაცია სამოქალაქო საკითხებს აკარშავს. არა, არა, ვერ გამიჩნდეს. ვერ ძალიან, რომ საქართველოს ბაშზე ხო ამ შემთხვევაში როცა უკვე განაჩენ დაახლოებული დაბოდა მე დაძარალებული შემა სამოქალაქო საქმეები ამ შემთხვევაში ბაჟი ყოველდღე დაგხარდა იმ ღირებულები აი ამ შემთხვევაში როგორ იქნება დაძარალებული ხო ამ შემთხვევაში ეს როგორ დეტალია შეიძლება გაკეთდეს ისე რომ საერთოდ გათავისუფლდეს დაძარალებული ბაჟის გადახდა არა როგორ ეტანო შესაძლებელია როგორ არის ზვადნოთო ამ შემთხვევაში ჩვენ პროგრამასთან დაკავშირებით ვისაუბრებთ მოქმედ კანონმდებლობაზე ვინაიდან ის რაც კანონში არ წერია არ წერია მაგრამ კონცენტრირებას გავაკეთებ სიახლეებზე. მაგალითად, ჩვენ მხოლოდ ქანქის პრინციპს არ გასწავლებთ, რომ ახლა შევიდა სრულება, ხო, კანონში. ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ დღეს შეუძლია გამომძიებელს გამოიძახოს პირი და უთხრას, რომ ჩვენ რომ მომეცის სავალდებული ხარ ჩემს კაბინეტში. სექტემბრიდან აღარ შეიძლება, ამიტომ იმას გასწავლით, როგორ უნდა შეეცადოთ დაიყოლიოთ პირი, რომ მოგცეთ ინფორმაცია. ამას ჭირდება კონკრეტული უნარჩვევები, ეს თავისი დარხდება. ადამიანებს საქართველოში ბიტუმეს არ უყვართ ამ ინფორმაციის გაზიარება, არ უყვართ ისე. ქუთაისელებსაც არ თბილისელები აღიზებიან დიდად, ამიტომ კარგოული უნარჩვევები არის საჭირო, რომელსაც შევესწრებით, რომ პროგრამის განმავლობაში გადმოცეთ. ისმენთ პროპოზს დაახლოებით. გამოცდა ჩატარდება წერითი ტესტის სახით, ასევე ზოგიერთი ლექტორი შემოგთავაზებთ კაზუს ამოსახსნელად, რომელსაც გაასწორებს შემდგომ და მოგაგდეთ ინფორმაციას. იქნება 100 ბალიანი შეფასების შკალა და 51 ქულის მიღების შემთხვევაში ჩაკეთლებათ, რომ ეს გადავალეთ. ეს თითოეულ საგანში ნამდვილად, კი. ანუ ჩვენ სისხლის სამართლის პროფესიონალის სერტიფიკატს ვერ გავცემთ, თუ ამ ადამიანმა თქვა აკვედის ღონისძიების შემოღლობის ადგენა ვერ ისწავლა. სამაგიეროდ ხე კარგად ისის მოწმის დაკითხვა, მაგრამ როგორ გავცემთ ხო სერტიფიკატს? სერტიფიკატს გავცემთ ჩვენ წარმატებით გავლის სერტიფიკატს, გავცემთ თუ ყველა საგანში 50% პლუს 1-ს გაივლის. ეს დავამატებ თქვენს კითხვას. ახლობით 80% ან მეტი პრაქტიკა ესე მიდის პოტენციურ ბრალდებულს მოწმედ კითხავენ. ჯერ როდესაც მოდის, ან მოულში დიოდა კომიტის გამომძებელთან, ჯერ მოწმეთ ეკითხება, აფთხილებ შესაბამისად, სადაც ვალდებულება აქვს, თუმცა ელემენტარული იქ არის, რომ შეუძლია მოწმოს თავისთავად ძინავდე არ მისის ჩვენი. ანუ ამ შემთხვევაში ეს არ მახსოვს, ალბათ ძალიან ცირე რომ ბრალდებულს პოტენციურ ბრალდებულს ეს გამოიყენებინა. ან ადვოკატს ერჩიოს, ეთქვას რომ მოდი, ჩვენ არ მივცეთ ჩვენება და ეს უფლება გამოიყენე. მეორე შემთხვევა, რაც მეორე მიმართულება აქ ეს არის კანონმდებელი რასაც აძლევს ამ შემთხვევაში მხარეს თუ არსებობდა საკმარისი მტკიცებულება უკვე მისი პასუხისგებაში მიცემისთვის და შემდეგ ის არ მიეცა პასუხისგებაში და სხვა მტკიცებულებები იქნა კიდე მოძიებული პროკურორთან და სასამართლოსთან გასაჩივრების უფლება აქვს ამ ადამიანს მე არ მახსენდება ამ წლების განმავლობაში რომ ვინმეს ჩემთან მოემართა ან სასამართლოში გაესაჩივრებინა და ეთქვა რომ
ჩემს მიმართ უკვე არსებობდა საკმარისი მტკიცებულებები და თქვენ რომ მე მოწმეთ დამკითხეთ, შესაბამისად ეს არის დაუშვებელი მტკიცებულება. ან სხვა მტკიცებულებები, მას შემდეგ რაც უკვე იყო საფუძველი, მოეთხოვა დაუშვებელი მტკიცებულება. ესეთ პრაქტიკა არ მახსოვს. შესაბამისად თქვენი კითხვა რომ მოწმეთ კითხავენ, ალბათ ჩემი აზრი ესეთია. Შეუძლია გამოიყენოს თქვას უფრობა რომ მე ჩემს თავის წინამდე გავიცემ ჩვენებას და მეორე ამ შემთხვევაში ის თუ მას თუ ჩვენება ეკნება მიცემული და შემდეგ ამ ჩვენებას ბრალდების მხარე მოიხვას მისი გამამწყუნებლად თავის მტკიცებულებად მას შეუძლია სასამართლოში თქვას რომ გაასაჩივროს ეს როგორ მაქსიმუმ უბრალოდ 10 დღეა თუ რაღაც გაასაჩივროს და მოითხოვოს რომ დაუშვებლად სანით ყველა ის მტკიცებულება რომელიც მას შემდეგ მოიპოვეთ რაც საკმარისი იყო ჩემს მიმართ დევნის დასაცავად ალბათ მეთანხმებით ამის საფუძველზე დღევანდელი გამოძიება იძლევა ერთი რამე ну амисе замисо შეიძლება დაისაჯა. აი, საკუთავი თავის მაინტენერებელი ჩვენების მიცემისგან გაცილია. მას გვაქვს უწება. ანუ გამოდის რომ თაზე რომ მე არ ვაძლევ ჩემს წინააღმდეგ ჩვენებს. კი. კითხები, ეგეთი მოწმე, რა თქვა რა იყო? დაგიწყდი ზოგნები. მოწმეები, რომლებიც შემდგომ გრავდებულები გახდნენ. ეს კითხები მიდის ამ ადამიანის წინააღმდეგ. მის სამხედრო პრობლემას. ამიტომ მოწმეს შეუძლია თქვას რომ მე არ შემარო ჩვენს მაგრამ ეხა დავიმიწოს საერთო თემა. დავიწყოთ იმიტომ რომ სექტემბრიდან გამომძიებლები და პროკურორები მოწმეებს ვეღარ დაიბარებენ კაბინეტში. ვეღარ ჩამოართვევენ ჩვენებას, რომლითაც მე ერთი ნული მიყავს სასამართლოში, იმიტომ რომ ადვოკატმა მე ამ საკუთარი თავის საწინააღმდეგო ჩვენება უნდა მიაცემინოს, იმიტომ რომ მე ურთიერთ საწინააღმდეგო ჩვენების გამო პასუხისგება შემისაცემი. ან იგივე უნდა გაამეორებინოს რაც იმ ჩვენებაში წერია. ამიტომ ეს უდიდეს ას თქვა უპირატესობას ისცემს ამჯერად უკვე დასის მხარეს ჩააყენებს უკვე თანაბარ მდგომარეობაში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება. კარგი, თუ მეტი შეკითხვა არ არის, რეგისტრაცია, ვისაც სურვილი გექნებათ, ჩვენი ვებგვერდის მეშვეობით ელექტრონულად შეგიძლიათ გაიაროთ. ჩვენი ვებგვერდი არის SMS-ში წერ. ეს არის freeuni.edu.ge/cap. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.